დიადი აღმოჩენა. დიდებულო ღმერთო. გაკურთხებ იმისათვის, რომ გიცნობ შენ. ოდესღაც ცუთი სოფელში ვცხოვრობდი. თუმცა არაფერს ვუწყოდი მისი შემოქმედის შესახებ. შენს განგებულებათა მონაწილე ვიყავი. თუმცა არაფერს ვუწყოდი განგებლის შესახებ. მზის სინათლით ვტკბებოდი, თუმცა ბრმა ვიყავი. კრუ ვიყავი სულიერებისადმი, რადგან ცუთი სოფლის ხმები ახშობდა მას. ბევრი რამე მესმოდა, თუმცა არ ვუწყოდი შენს გზათა შესახებ. ვხედავდი ყველაფერს, ოღონდ იესოს ვერა. ო ბედნიერო დღე! როცა შენი სიყვარულის უზენაესი ძალაუფლებით შემომხედე და მადლით მომიხმე, ღმერთო. მაშინ დაიწყო ძგერა მკვდარმა გულმა. დაბნელებულ თვალში სინათლე გაკრთა. დამძიმებულ ყურს შენი ხმის ექო ესმა. და მე მოუბრუნდი შენკენ და გიპოვე შენ. ღმერთი, რომელიც მზად არის სასმენად. მზად არის სახსნელად. მაშინ გავაცნობიერე, რომ ჩემი გული გმტრობს. და ანაულიანებს სულიწმიდას შენსა. მაშინ დავემხე შენს ფერხთით და მოვისმინე, როგორ იქუხე. ცოდვილი სული უნდა მოკვდეს. შემდეგ, როცა მადლმა შემაცნობინა თავი შენი და აღძრა ჩემში მოწიწება ღვთისადმი, რომელსაც სძულს ცოდვა. შენმა თავზარდამცემმა სამართლიანობამ დაიმორჩილა ნება ჩემი. ფიქრები დანებივით მისერავდა გონებას. და ვიხილეძე შენი კვდებოდა, რათა მე მეცოცხლა. მის სიკვდილში ვპოვე ყოველივე. სული ჩემი გალობს იმ სიმშვიდის გახსენებისას. სახარების საყვირმა გამაგონა მანამდე ჩემთვის უცნობი ხმა. ჩემს გულს რომ მისცვდა და მე გავცოცხლდი. რათა აღარასოდეს გამეშვა ხელი ქრისტესთვის. და რათა არც მას მივეტოვებინე არასოდეს. შემაძლებინე, რათა მუდამ ვღვრიდე ცრემლს იმ წყალობისათვის, რომელიც ვპოვე. და სხვებსაც ვაუწყებდე, სანამ ცოცხალი ვარ იმას, რომ შენ ხარ ცოდვების მიმტევებელი ღმერთი. იღებ მკრეხელთა და უხთოდ. და განბან მათ ყველაზე დიდი ლაქებისგანაც კი.